არჩილ მესტვირიშვილი, ეროვნული ბანკის ვიცე პრეზიდენტი გვერდება. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში საპროცენტო განაკვეთებით დავიწყეთ და მინდა რომ ამით დავიწყო საუბარი თქვენთანაც. საკმაოდ მკვეთრად გაიზარდა საპროცენტო განაკვეთები ლარშის სესხებზე, რასაც ბანკები იმის არგუმენტი ბანკების ის არის, რომ მათ გაზრდილი აქვს საკრედიტო რისკები და შექმნილია გაურკვეველი ვითარება. გასული კვირის განმავლობაში ვიცი, რომ იყო ამაზე საუბარი ეროვნულ ბანკთან და მთავრობასთან. რას გეგმავთ ამ მიმართულებით? დიახ, რაც შეეხება სესხებზე საპროცენტო განაკვეთებს, აქ ძირითადი ორი ფაქტორი იყო. ერთი რომ უნებრივია გვაქვს ძალიან დიდი შოკი და გაზრდილი არის საკრედიტო რისკები, ასევე გაზრდილი არის გაურკვევლობა და მეორე იყო ლიკვიდობის რისკების ზრდა. პირველ შემთხვევაში ის პროგრამა, რომელიც დაანონსა მთავრობამ, რომელიც არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, დაეხმარება რომ გარკვეულ სესხებზე შემცირდეს ის რისკის ის მაჩვენებელი, რომელიც მნიშვნელოვანი იყო გაზრდილი ბოლო პერიოდში. ეს ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, ეს არის ლიკვიდობის რისკების შემცირება. იცით რომ საქართველოს ეროვნულ ბანკს აქვს ყველანაირი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ საჭირო რაოდენობის ლიკვიდობა მიაწოდოს ბაზარს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ქონდა ძალიან არაორდინალური სიტუაცია და ლიკვიდობაზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა, მათ შორის მხოლოდ 500 მილიონი ლარით ნაღდი ფული გაიზარდა, რაც თავისთავად ბანკებისთვის დამატებით ლიკვიდობის საჭიროებას მოითხოვს. ამიტომ ბანკებს გაჩნდა გარკვეული რისკები მომავალში ლიკვიდობის საკმარისობას. რის საპასუხოდაც ჩვენ ავმუშავეთ უკვე სვოპის ინსტრუმენტი, რომელიც არის გაკუთვნილი ბანკებისათვის და ასევე მიკროსაფინანსო ინსტიტუტებისათვის, იმიტომ რომ მიკროსაფინანსოები ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ აწვდიან სესხებს რეგიონებში, სოფლის მეურნეობის სექტორში და მათთვის კიდევ უფრო მეტად გაიზარდა პროცენტი. შესაბამისად, 200 მილიონი დოლარის ლიმიტით ეროვნული ვალუტა არის მხოლოდ მიკროსაფინანსოებისთვის განსაზღვრული, განაწილებული არის მათი ზომის მიხედვით და ამუშავდა, რას გულისხმობთ, ანუ ეს ფული უკვე მიეცით საფინანსო ინსტიტუტებს თუ იგეგმება რომ მისცეთ? ნაწილი ფული მივეცით. დაახლოებით რამდენი მიეცით? დაახლოებით 170 მილიონი დოლარის შესაბამისი ლარი. ბანკებსაც და მიკროსაფინანსოებსაც? 100 მილიონი იყო დაახლოებით ბანკებმა რაც წაიღეს, 70 იყო მიკროსაფინანსოების. დაახლოებით თუმცა მათ აქვთ ასევე შესაძლებლობა საჭიროების შემთხვევაში მეტი თანხა წაიღონ, ეს უკვე დამოკიდებული არის ბაზრის საჭიროებაზე. თუმცა ეს ლარი თქვენ გაუცვალეთ დოლარში, ანუ ხეშად რო ვთქვათ, სვოპი, რასაც გულისხმობს. ამ შემთხვევაში რამდენად ველოდებით, რომ გარკვეული ასახვა ლარის ზედმეტი ლარის გაჩენას ბაზარზე შეიძლება ქონდეს ლარის კურსთან მიმართებაში, რამდენად გვაზღვევს ეს ინსტრუმენტი იმისგან, რომ თვითონ შინაარსის ინსტრუმენტი, იმას რასაც აქამდეც ვაკეთებდით, ეფუძნება იმ დათქმას, რომ ჩვენ ლარს ვაწვდით მოთხოვნის შესაბამისად. ანუ თუ მოთხოვნის შესაბამისად და მოთხოვნას გასაზღვრა სხვადასხვა ფაქტორები, მათ შორის ერთი ვახსენებენ ნაღდი ფული, მეორე ვთქვათ ჩვენი ინტერვენციები, ასევე მთავრობის ოპერაციები, იგივე ბანკებმა სამთვიანი საჟიღავოთო პერიოდი გაავრცელებს სესხებლებისათვის, რამაც ფულადი ნაკადები შეამცირა ბანკებში, მსგავსი ქმედებები იწვევს ლიკვიდობაზე მოთხოვნას. ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ მივაწოდოთ იმდენი და სისტემა ისე მუშაობს, რომ ლიკვიდობა მიეწოდება ყოველთვის მოთხოვნის შესაბამისად. თუ მოხდა ისე, რომ მეტი წაიღეს, ჩვენ ამას უკან ვიღებთ ერთდღიანი დეპოზიტებით. აი როგორ განსაზღვრათ, როდის არის რომ მეტობა, ვთქვათ, როცა ლარზე აისახება, თუ სხვა ინდიკატორებიც გაქვთ? არა, სხვა ინდიკატორი არის, ეს არის, როდესაც საპროცენტო განაკვეთები ქვევით მოდის ბანკთა შორის ფულად ბაზარზე და ამ შემთხვევაში ბანკებს ეს ფული ისევ ეროვნულ ბანკში მოაქვთ ერთდღიან დეპოზიტებზე. ანუ ჩვენ როდესაც 8.5%-ად ვაძლევს ეს, ჩვენ უკან თუ ჭარბი წაიღეს 7.75%-ად ჩვენ ამას უკან ვიღებთ დეპოზიტზე. შესაბამისად, თვითონ მონეტარული ინფლაციის თარგეტირების რეჟიმში ეს მონეტარული ოპერაციების ჩარჩო ისე მუშაობს, რომ ფული ყოველთვის არის მოთხოვნის შესაბამისი. რაც ახლა რისკები გაჩნდა ის იყო, რომ მოთხოვნის შესაბამისი ფული ბანკებს მიაქვთ გირაოთი და გაუჩნდათ შიში, რომ შეიძლება არასაკმარისი ყოფილიყო გირაო, რამაც გამოიწვია პროცენტების ზრდა. და ჩვენ ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი არის. დასაგირავებელი ბევრი არა აქვთ იდეაში, ხომ აქვთ მნიშვნელოვანი აქტივები, რომელიც შეუძლიათ დააგირავონ ფულის სანაცვლოდ. კი ბატონო, თუმცა ეს აქტივები თანაბრად არ არის ბანკებში განაწილებული და ასევე გაურკვევლობა საკმაოდ დიდი იყო, რამაც მსგავსი რისკები
გააჩინა. ზოგადად ლიკვიდობის ადეკვატური მიწოდება არის ცენტრალური ბანკის როლი, შესაბამისად ჩვენ ავამოქმედეთ სხვა ინსტრუმენტები, რომ ბანკებში გაგვეჩინა უფრო მეტი რწმუნება, რომ ლიკვიდობა ამ გირაოთი თუ სხვა გირაოთი ხელმისაწვდომი იქნება. მაშინ როგორია ახლა მოლოდინი 170 მილიონი ახსენეთ, რაც უკვე მიაწოდეთ და კიდევ გეგმავთ დამატებითი თანხის მიწოდებას, როგორც ვიცით. მოლოდინი რა გაქვთ, რამდენ ხანში აისახება ეს უკვე საბაზრო საპროცენტო განაკვეთებზე, რომლებიც მაგალითად იპოთეკაზე უკვე ძალიან მაღალია და ალბათ სამომხმარებლო სესხებზეც სავარაუდოდ. ამ ინსტრუმენტის გარდა ჩვენ კიდე ამჟამად სხვა ინსტრუმენტს განვიხილავთ ბანკებთან და ჩემი მოლოდინია, რომ სავარაუდოდ 1-2 კვირის პერიოდში ეს უკვე უნდა აისახოს სესხების საპროცენტო განაკვეთებზე, ის უნდა დაუბრუნდეს იმ ნიშნულს, რაც იყო შოკამდე, ოღონდ გაზრდილი საკრედიტო რისკების გათვალისწინებით. დაახლოებით 11%-იან ნიშნულს, რაც იყო შოკამდე გაზრდილი რეფინანსირების განაკვეთის ფონზე. გასაგებია. იპოთეკურ სესხებზე დიახ, სამომხმარებლო კიდევ უფრო ძვირია. როგორც ვიცი, აი ამ შეხვედრებზე ამ კვირის განმავლობაში, რაც მიმდინარეობდა, იყო საუბარი სხვადასხვა ტიპის სესხებზე, მათ შორის იმაზე, რომ იპოთეკური სესხები როგორ შეიძლება იყოს უფრო ხელმისაწვდომი და განიხილებოდა გარკვეული თანამშრომლობა სამშენებლო სექტორთანაც. რამდენად ხართ საქმის კურსში დაახლოებით რა იგეგმება ამ მიმართულებით? ამჟამად ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ანუ სექტორულად მიდის მუშაობა არა მარტო სამშენებლო სექტორზე, ასევე სხვა სექტორებთან, თუ რა სტიმულირების პაკეტი შეიძლება შემუშავდეს ერთობლივად, ძირითადად წამყვანი მთავრობა არის, ჩვენც ვართ ჩართული, თუმცა ამჟამად ამაზე მე ვერ გავაკეთებ კომენტარს, მაგრამ ყველა სექტორის მიხედვით ხდება ანალიზი ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში თუ რა შეიძლება დამატებით გაკეთდეს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესეთი განხილვის საგანი გახდა ის ფაქტი, რომ ეროვნული ბანკი ამ დრომდე დარეზერვების ნაწილში არ გეგმავს მნიშვნელოვანი ცვლილებების განხორციელებას, გულისხმობ იმას, რომ რეალურად ჩვენს ქართულ ბანკებს აქვთ საკმაოდ დიდი მოცულობის რეზერვები ვალუტაში და არ აქვთ ამ ხელამოცულობის რეზერვები ლარში, რაც სწორედ აი ესეთი შოკური მდგომარეობების პერიოდში ძალიან ესე მკვეთრად ჩანს ხოლმე, იმიტომ რომ უდგებათ საჭიროება ლარის და სინამდვილეში აქვთ დოლარი. თუმცა ეროვნული ბანკი მაინც ჯერჯერობით ვერ ხედავს იმის საჭიროებას, რომ ეს შეცვალოს და პროპორცია ვთქვათ გადაანაწილოს და მისცეს ბანკებს საშუალება ნაკლები რეზერვი ჰქონდეთ დოლარში. თქვენი არგუმენტაცია რა არის ამ მიმართულებით და რამდენად ხედავთ აი ესეთ პრობლემურ სიტუაციაში გარკვეული ცვლილების საჭიროებას მიდგომაში და პოლიტიკაში? ბუნებრივია ჩვენ, როდესაც ხედავთ ცვლილების საჭიროებას, ძალიან აქტიურად და პროაქტიულად ამას ვაკეთებთ. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობდით, რომ ბანკებს უნდა ქონდეთ ადეკვატური ოდენობის ლიკვიდობა, როგორც ლარით, ასევე უცხოური ვალუტით. მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება, იმიტომ რომ ლარით ლიკვიდობის მიწოდების წყარო არის ცენტრალური ბანკები ყველა ქვეყანაში ადგილობრივი ვალუტით. თუმცა უცხოური ვალუტით ჩვენი ლიკვიდობის მიწოდების რესურსი, რა თქმა უნდა, შეზღუდული არის და ამისათვის ბანკებს უნდა ქონდეთ დამატებითი ბუფერები და მათ შორის სარეზერვო მოთხოვნები არის ეს ლიკვიდობის დამატებითი ბუფერები. თუ ეხლა ბანკებს ზედმეტი ამაზე არის უკვე მიმდინარეობს ამაზე დავა. ზედმეტი არ არის, იმიტომ რომ ბანკებს ეხლა აქვთ ჭარბი ლიკვიდობა უცხოურ ვალუტაში. ჩვენ თუ დავინახავთ, რომ უცხოურ ვალუტაში არის ლიკვიდობის საჭიროება, ჩვენ ამას რა თქმა უნდა მივაწვით, ან ჩვენ თუ დავინახავთ, რომ უცხოური ვალუტის სესხების ზრდის შემზღუდავი არის უცხოური ვალუტის ლიკვიდობა, ჩვენ ამას სარეზერვო მოთხოვნების ცვლილებით უპასუხებთ, მაგრამ ამის საჭიროება ეხლა არ არის. ბანკებს აქვთ ჭარბი ლიკვიდობა, მაგრამ ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შოკები მუდმივად ხდება და მათ შორის ამ ეტაპზე დღეს ეხლა არ აქვს ჩვენ უცხოური ვალუტის ლიკვიდობის შოკი, თუმცა წინა შოკების დროს გასაკუთრებით გამორჩეული იყო 2008 წელი, მაშინ იყო ძალიან დიდი უცხოური ვალუტის ლიკვიდობის შოკი, ამიტომ სისტემა ყოველთვის მზად უნდა იყოს და ეს ბუფერები უნდა არსებობდეს. საჭიროების შემთხვევაში ამას გამოვიყენებთ, მაგრამ როცა საჭიროება არ არის, ტყუილა ამ ბუფერების გაფლანგვას არავით არის სარგებელი, არ მოყვება. ნებისმიერ შემთხვევაში ამ რაოდენობის ბუფერები ეროვნული ბანკი მიიჩნევს, რომ უნდა ქონდეთ ბანკებს, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ზარალზე წავიდნენ პირველ კვარტალში. მოდი ბანკების მოგება ცალკე გადავდოთ, ბანკების მოგებაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ბანკების სტაბილურობა, ფინანსური სტაბილურობა, იმიტომ რომ ბანკები ემსახურებიან მთლიან ეკონომიკას და ფინანსური სტაბილურობისათვის, ბანკების მდგრადობისათვის, ეკონომიკის მდგრადობისათვის მნიშვნელოვანია, რომ ბანკებს ეს ბუფერები ქონდეთ. და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბანკები ამ ბუფერებს გამოიყენებენ, მაგრამ საჭიროება არ დადგება,
ყველა უფლებების გაფრანგვას რა თქმა უნდა აზრიანებს. საბანკო სექტორის ნაწილზე რომ დავასრულოთ, კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, სავალუტო ფონდის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო ჩვენმა ჟურნალისტმა ჩაწერა ინტერვიუ მერსედეს ვერა მარტინისთან, რომელიც გახლავთ ჩვენი მისიის ხელმძღვანელი და მის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო მოხდეს სახსრების სუბსიდირება ასეთ კრიტიკულ პერიოდში, რაც ურჩია მთავრობას და შესაბამისად ეროვნულ ბანკს. რას ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია ეს მიმართულება, მათ შორის რა ტიპის ესხებზე, ძირითადად ბიზნეს ესხებზე თუ შეიძლება სამომხმარებლო ნაწილიც შეუერთდეს ამას? სხვადასხვა ინსტრუმენტები განიხილება, ამჟამად ყველაზე ქმედითი და ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც ასევე შეიცავს სუბსიდირების ნაწილს, იმიტომ რომ სახელმწიფო უყურებს რისკს გრძელვადიანად, თუ იმ ბიზნესს რა რისკი უდგება გრძელვადიანად და შესაბამისად არის იქ დამატებითი გადასახადი, რომელიც არის 0.3%, რომელიც ფაქტიურად სუბსიდირებული არის. გამომდინარე იმ რისკებიდან, რაც დღეს არის, მაგრამ თუ გრძელვადიანად შევხედავთ, ეს არის ნორმალური ფი. შესაბამისად, გარკვეული სუბსიდირება ამ ნაწილით ხდება, მაგრამ როგორც თავიდან აღნიშნეთ, საკრედიტო რისკების შემცირება ახლა არის პრიორიტეტი და შესაბამისად აქეთ არის ძირითადი ინსტრუმენტები მიმართული. რა თქმა უნდა, სხვა საკითხებიც განიხილება, სხვა ვერსიები არსებობს და შესაბამისად თუ ამაზე იქნება გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამას მთავრობა გააჩნიებს. კარგი, ინფლაციურ მოლოდინებზე გადავინახოთ, რაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხია შექმნილ ვითარებაში. ამ 0.5% პუნქტიანი შემცირებით რეალურად დავინახეთ, რომ ეროვნულმა ბანკმა ესე ვთქვათ პირველი ნაბიჯი გადადგა და ალბათ დააკვირდება, როგორ აისახება ბაზარზე ფულის გაიაფება, თუმცა ვინაიდან შევდივართ რესესიულ პერიოდში და ჩვენი ეკონომიკა მნიშვნელოვნად შემცირდება 4%-ით, შემცირდება სავალუტო ფონდის პროგნოზით, ფიჩმა გამოაქვეყნა პროგნოზი, რომ თანახმად 4.8%-ია და შესაძლოა ეს კიდევ უფრო გაიზარდოს დროთა განმავლობაში, იმის მიხედვით როგორ შეიძლება სიტუაცია. როგორ ფიქრობთ, უკვე შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ დაიწყო შერბილების პოლიტიკა თუ ეს ჯერ მხოლოდ მოსასინჯი ნაბიჯია ბაზარზე? რაც შეეხება ინფლაციას, ამ ინფლაციაზე მოქმედებს სხვადასხვა ფაქტორები, მათ შორის მოქმედებს დროებითი ფაქტორები, იცით რომ გარკვეული ლოჯისტიკური შეზღუდვები არის, მათ შორის ტრანსპორტირების პრობლემებია, რამაც გააძვირა პროდუქცია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარედან შემოტანის დროს. ასევე გაცვლით კურსს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაღალი დოლარიზაცია, გაცვლით კურსს აქვს დიდი გავლენა, მნიშვნელოვანი გავლენა უბრალოდ ინფლაციაზე. ეს არის რაც ფასებს ზევით წევს, მაგრამ გარდა ამისა თქვენ რამდენიმეჯერ სწორად აღნიშნეთ, არის სერიოზული მოთხოვნის შემცირება და მოლოდინი არის, რომ მოთხოვნის შემცირება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი პროგნოზიც არის -4%-იანი დაწყის განმავლობაში. ეს ფასების შემცირებაზე იმოქმედებს, ამიტომ ჩვენ მოველით, რომ რამოდენიმე თვე ფასების ინფლაცია მაღალი დარჩება და მე შემდგომ დაიწყებს შემცირებას და ამ შემცირების პარალელურად და მოლოდინების პარალელურად ჩვენ გავაგზავნებთ მონეტარული პოლიტიკის შერბილებას. თუმცა აქ დავაკვირდებით აუცილებლად ინფლაციის მოლოდინებს და გამომდინარე იქიდან თუ ინფლაციის მოლოდინი იქნება, ამაზე იქნება დამოკიდებული ჩვენ რამდენად სწრაფად და რამხელა ნაბიჯებით შევარბილებთ მონეტარული პოლიტიკას წლის განმავლობაში. საინტერესო ამ შემთხვევაში მიწოდების ნაწილიც განვიხილოთ, იმიტომ რომ ინფლაციაზე რეალურად ეს შოკი ხომ ყველა სხვა შოკისგან იმით განსხვავდება, რომ დაზიანდა როგორც მოთხოვნის ნაწილი, ანუ ადამიანებს ფული აღარ აქვთ რომ დახარჯონ და მიწოდებაც კომპანიები უბრალოდ გაჩერებულები არიან და ვერ აწარმოებენ და ვერ ყიდიან ვერაფერს. ამ შემთხვევაში თუ დიდხანს გასტანს ეს შეჩერება, შეიძლება კიდევ უფრო უარესი და შედეგები მიიღოთ და უფრო მკაცრი ზომების და მნიშვნელოვანი ნაბიჯების გატარება მოუხდეს ეროვნულ ბანკს, როგორ ფიქრობთ? ჩვენი, ასე ვთქვათ, მოქმედი პროგნოზით არის, რომ აგვისტოსთვის იქნება ყველა ეს ეკონომიკური შეზღუდვა გაუქმებული და ეკონომიკა დაიწყებს ამოქმედებას. თუ უფრო გაგრძელდა პანდემია და შესაბამისად მოგვიწია ზომების უფრო ხანგრძლივი ვადით შემოღება, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენი პროგნოზებიც გადაიხედება. თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ, რომ შემცირებული არის საექსპორტო შემოსავლები, მაგრამ ამავე დროს შემცირებული არის საიმპორტო შემოსავლები. მათ შორის იმიტომ, რომ მოთხოვნის გამო ერთი და ასევე სოფლიოს სასაქონლო ბირჟებზეც შემცირებული არის მნიშვნელოვნად ფასები, მათ შორის ყველაზე ასე ვთქვათ, ხილული არის ნავთობის ფასების შემცირება, შესაბამისად ეს ასევე ამცირებს
ჩვენ მოთხოვნას გასავალს სავალუტო გადინებებს იმპორტს. შესაბამისად, მთლიანობაში ჩვენი არსებული სცენარით თუ უფრო დაღრმავდა პანდემია და უფრო ცუდი სცენარი გვექნება, პროგნოზები შეიძლება მნიშვნელოვნად არ შეიცვალოს, იმიტომ რომ ესენი ერთმანეთს დააბალანსებს. თქვენ ახსენეთ, რომ ლარის კურსი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც მოქმედებს ინფლაციურ მოლოდინებზე და რაც მოქმედებდა მნიშვნელოვნად ყოველ შემთხვევაში გამკაცრების პოლიტიკის ნაწილში, სანამ COVID-19 პანდემია დადგებოდა და ეს შოკი შეიქმნებოდა. დღეს რომ გადავხედოთ ლარის კურსზე მოქმედ ფაქტორებს, რა ასელით რომ შესაძლოა აისახოს ნეგატიურად ლარის გაცვლით კურსზე და კიდევ გააგრძელოს მისი გაუფასურება და პირიქით რა ასელით დადებით ნაწილში რამ შეიძლება თუ შესაძლებელია საერთოდ პირიქით უკან წამოიყვანოს ეროვნული ვალუტა. ეროვნული ვალუტა ნომინალურ გამოხატულებაში დაახლოებით 10%-ით არის გაუფასურებული, რაც ჩვენი შეფასებით არის უკვე საკმარისი იმ შოკისათვის და ასევე იმ პოლიტიკიდან გამომდინარე. გაუფასურებული ამ შოკის განმავლობაში 10%-ით გულისხმობთ, ხო, შედარებაში იმ ტრენდთან შედარებით, რაც უნდა ყოფილიყო დაახლოებით 10% არის გაუფასურებული, რაც საკმარისი არის ამ შოკიდან გამომდინარე. ჩვენ მთლიანობაში დავკარგეთ სადღაც $1.5 მილიარდის უცხოური ვალუტის შემოდინებები, მაგრამ აი გუშინ გამოქვეყნდა, დღესდილას გამოქვეყნდა სავალუტო ფონდის გადაწყვეტილება, რომ დასრულდა მოლაპარაკება და მოხდა არსებული პროგრამის გაფართოება. $200 მილიონი უკვე მიიღო მთავრობამ და დანარჩენი თანხაც შემოვა უკვე ეროვნული ბანკის რეზერვების შესავსებად და ამასთან ერთად იქნება დონორთა ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება, რომელიც საკმარისი უნდა იყოს ამ შოკიდან დანაკლისის გადასაფარავად. შესაბამისად, ეროვნული ბანკი ამ თანხებს გამოიყენებს ბაზარზე ვიქნებით, როგორც ჩვენ უკვე ვართ და მომავალშიც ვიქნებით აქტიური. დახარჯეთ უკვე მაიამ ინტერვენციაში. 120 მილიონი გვაქვს გაკიდული აუქციონებით და ასევე ყოველდღიურად ვერებით, რომელსაც ჩვენ სტატისტიკაში შემო გამოვაქვეყნებთ, იქ მცირე თანხებით ვერებით პერიოდულად და შესაბამისად წლის განმავლობაში ეს გაგრძელდება. ანუ ის დანაკლისი, რაც საგარეო შოკიდან მივიღეთ, რომელიც შემოდინებებით შემოვა უკვე დონორთა დახმარებით, ამ დახმარების ნაწილს ჩვენ მიმართავთ სავალუტო ბაზარზე წლის განმავლობაში და ამან ეს გაზრდილი მოთხოვნა უნდა დააბალანსოს. დაახლოებით რა არის ის ნიშნული, რომელზეც ფიქრობთ, რომ აუცილებლად ჩაერევით ხოლმე, ანუ აი ამ 10%-ს რაც გაუფასურებულია ვალუტა, რამდენად უნდა გასცდეს კურსი, რომ მიხვდეთ, რომ ჩარევის დრო? ჩვენ ასეთი ნიშნული არა გვაქვს, ჩვენ ვერევით იქიდან გამომდინარე თუ რა ხდება იმ პერიოდში ბაზარზე. რა მოთხოვნები არის და რა ტენდენცია არის, თქვა ბოლო ერთი კვირის. აი მაგალითად 27 აპრილის ინტერვენციის არგუმენტაცია რა შეიძლება იყოს ამ ლოგიკით? ყოველ შემთხვევაში კურსის გაუფასურება არ იყო, ამ პერიოდში იყო გაზრდილი მოთხოვნა სხვადასხვა იმპორტიორების მხრიდან და ჩვენ ესო დაგვებალანსებინა, ამიტომ ჩავერიეთ, მათ შორის ძირითადად იყო ნავთობის იმპორტიორების, რომელიც როგორც წესი თვის ბოლოს ყიდულობენ ხოლმე ვალუტას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის, პასუხებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. არჩილ მესტვირიშვილი, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი გახდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით რეფინანსირების შემცირებულ განაკვეთებზე და მოლოდინებზე ბაზარზე ინფლაციურ პროცესებთან დაკავშირებით.